sehr einfach mit auch sehr, der wurde mit vor, ich der war vor, der wurde mit dem Ziel, alle mit dem Schuh, zu Cera, ich habe mich vor, das haben wir mal wieder sagt, aber ich muss mir das denn, aber ich kann aber ich habe jetzt, ach, hier, weil es ist ja, das ist schon, wenn ich wohl, das ist das Level, ja, es war, das war, die nehmen, da არ ჩვენ არ თქვით ამ შემთხვევაში არ ელაპარაკი რომ მერმა ზოგადად წარმოადგენოს საქართველოში ჩვენ საქართველოს ოპოზიციური დეპუტატებმა და კიდევ დამოუკიდებელმა დეპუტატებმა აბსოლუტურად ყველამ მიუხედავად იმის ჩვენ შორის არსებული განსხვავებისა და განსხვავებული პოლიტიკური წარსულისა ჩვენ მერი დავიბარეთ და რეგლამენტის მოთხოვნა არ რომ ერთი ფრაქციის მოთხოვნისთანავე უნდა მოვიდეს და ასევე დეპუტატთა დაქვემდებარებით ერთი მესამე ხელმოწერით მოითხოვს მერის მოსვლას ის ვალდებული ამივიდეს და აქ ეს ყველაფერს ვაპირებდა შევასრულოთ შემდგომშიც მაგრამ ერთი ფრაქცია კი არა ოთხი ფრაქცია ითხოვს და ეს ეხება კონკრეტულ საქმეს კერძოდ ქალაქის მერიის მიერ თუ საკრებულოს დაკარგულებით ბატონ ნაზღაიძისთვის უსტავი არის მოსამართლის ძმისთვის საქმის მოსამართლის ძმისთვის საკმაოდ დიდი რაოდენობით კონკურენტების და თანხის გადაცემის ფაქტს, რომელიც ჩვენი მარცხენი და აბსოლუტურად თამაში დარწმუნებული და აბსოლუტურად გამაგრებულია შესაბამისი წესებულებებით არის ტიპიური კორუფციული გარიგების ფაქტი. ჩვენ გვინდა პასუხი მას მოთხოვოთ, იმიტომ რომ ის უწყობა. არა, ასე პასუხი როგორ არის, ისეთ ერთი ძველი ანეკდოტი როა რაღაც სოფლიდან რომ უნდა ჩამოსულა ანს გასვენებაში და მისამართი რო არ იციან და რო ეკითხები არის ისეთ მისამართიო და დეპეშა რომ მოვა ვიციტო. აი დაახლოებით ეგეთი პასუხი იყო. იმიტომ რომ გითხრეს რომ ჩვენ ვიცით ყველაფერი, არაფერი კორუფციული გარიგება მაგ არ არის. არავითარი კონკრეტიკა, კონკრეტული ციფრულებები არ წარმოუდგენიათ იმისივე არ არის. ჩვენ წარმოადგენთ ძალიან კონკრეტული მოთხოვნები, ძალიან საგრებულოს ხდომაზე ჩვენ განკარგულების პატილას რომ ვიტყოდით, ძალიან კონკრეტულად დავასაბუთეთ შესაბამისი სამუდამოდ რომ ბატონი ნაზღაიძე არ იყო მოცემული მომენტისთვის, როდესაც ეს დადგენილი განკარგულება მიიღეთ იმ მისის ფლობელი, რაც მაგალითად საკრებულოს წევრებს თავისთავად არ უთხრეს მერიის შესაბამისი სტრუქტურებმა. არ იყო ფლობელი, არ ჰქონდა გამოცხადების უფლება, ანუ ეგრეთ წოდებული ოქცია იმ მომენტისთვის. ეს ყველაფერი დადასტურებულია საჯარო რეესტრიდან ამონაწერებით. ასევე არა, მე ვაფერი არ მარდება არ მიგვიღია ჩვენ მამის საპასუხო. აი გივეთ საკრებულოს ხონდა კოლეგებმა ჩაფასახუშია ირაკლი ლექვიდან ზედა. არც ისინი არ არის თარგმანი. არანაირი განმარტებას ისინი არაკეთებენ კონკრეტულს. ისინი ამბობენ რომ ეს არის წინისწაემა, ის ჩვენ ვართ პატეოსნები, აი ხარ კარგი ხალხი საქმეს ვაკეთებთ, არ პოლიტიკურ შოუში მონაწილეობას არ გვიმო. პასუხები არის ზოგად. ანუ კონკრეტულად ოცნებობ და არ იყო ეს კაცი, მე პატრონია მაგალითად მიიცის, ეს კონკრეტული. აგერ საჯარო ეს სამნაწილი, აგერ წერია. რა ის საქართველოს ბანკისა ეს მიწოდა რანაირად მიეცი რატო მიეცი და ამ კაცს ვკითხები რა უცებ წარმოგიდგენიათ ეგეთი რაღაცა თქვენ რა ქონდეთ ეხლა აი წარმოიდგინეთ თქვენი თავი თქვენ გაქვთ რაღაცა ქონება თქვა სადღაც ჩადებული თან იპოთეკაში როდესაც ვერ იქთით იმ თანხას ვერ იქთით ბანკმა ქონება ჩამოგართვა თქვენ არც გამოსყიდვის უფლება არ აქვს ამ დროს ხდება რაღაცა სტიქიური უბედურება იქა და შეფასებული ერთი კილომეტრების მერე ის ადგილი თან 25000 ლარა დორჯდები და ამის შემდეგ უცებ ბანკი სახელმწიფო ყველა რაღაც ერთად აღიქცება რაღაცა იმ რაღაცა კეთილშობილებით იმდენად რომ შენ არათუ უძებ პატრონებს არა ხარამ ნაკვეთის არ კაცლებენ სტიქიამდელი სავარაუდო ღირებულებს და სტიქიამდელი როდის რაღაც 2011 წელს თუ 12 წელს რაღაც 12 წლის სავარაუდო ღირებულებით თანხებზე კიდე იმაზე უფრო მეცსაც 2500 კვადრატული მეტრი ბატონ ნაზღაიძეს მიცეს 5000 კვადრატული მიცა სანდროეულის ქუჩაზე ერთად საუკეთესო ადგილად არანაირი ვალდებულები და რაღაც შეზღუდული პლუს კიდე მილიონები და ახლა არ ვიცი მე რა ქვია ამას ახლა სწორად აქ ესე იგი რა უნდა ამასაც და რა უნდა ვქნათ ახლა მერე არ მოდის საკრებულომ ჩააგდოს და პირო განაგულების პროექტი კონდა მომზადებული რომელიც არის ბატილაცნობას ათვალისწინებდა და რაზედაც ჩემისას და ხელისუფლებას უნდა ქონია რომ ფულო და უნდა ჩამოსულიყო იმიტომ რომ გაესწორებინა ეს შეცდომა თუ შეცდომაა სადა არ არის მართლაც ისარ განზრახული კორუფციის ამბავი უკვე უმაღლეს დონეზე არ არის ეს გადაწყვეტილი და კონკრეტული დამნაშავეების დაესაჯო ვინცეს უკანონო გარიგება გააკეთა მაგრამ ამის ნაცვლად რა ხეთქვენ რაც ვიღებთ რას ვაპირებთ სამართლებრივი გზები რაც დარჩენილია ის გამოვიყენოთ და
თუ ესე ვთქვათ, კიდე სასამართლო პროკურატურაში ჩეტანილი გვაქვს უბეჭვის შესაბამისი სარჩელი. უბე, ბატონო, მერის წინააღმდეგაც შევაქი, იმიტომ ეს არის უარსაკობს იქ მოსვლაზე და ამ თემაზე ლაპარაკზე და თუ არა და მე რაღაც გაბულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივიღებ, უნებრივია მომით დათმინეთ და შემდგომში გავაჟღერებ ამას, როცა ამის დრო მოვა. და როდის ელოდებით არ ველოდებით არანაირად, რეალურად. უბრალოდ ჩვენ ვაძლევთ მათ გაფორმებულ დროს ეხლა. მოვაბა, ნახოთ თუ მოვა. იმიტომ რომ გუშინ ფრაქციის თავმჯდომარეები და რამდენიმე დამოუკიდებელი დეპუტატები იყვნენ, მერია შემისული 4-5 ადამიანი, სულ ჩვენ არ გვიეთ ეხლა რაღაც ეგ მიტინგის მოსაწყობა თუ რაღაც. მივიდა 4-5 ადამიანი, რომ დასწრებოდა ეს თავმჯდომარეს თემაზე კითხვები დაესვათ მერისთვის და იქ დაბთა დაცვა და არ შეუშვა. ეს საერთოდ კანონში დარღვევა რა უფლება არ შეუშვეს დეპუტატი. Ну, мере როცა უკვე ნახევარსაათის მერე ძილაობის მერე кай ჩადდება შემოდითო. რაღაც იფიქრეს ეთქობა, ну, мере ახლა ეს უკვე შეურაცხყოფელი ციყვამდის. არავითარი უფლება არ აქვს საკრებულოს დეპუტატი არ შეუშვა. ეს დავსულ მას. და კიდევ ერთი თემა თუ ის ბიუჯეტთან დაკავშირებით, თქვენი მოთხოვნა იყო კონკრეტულ თქვენი ოპოზიციის მოთხოვნა იყო. ეს იგი დაზარალებული შედეგად დაზარალებულებისთვის კარგი. ეს უკავშირდებოდა იმ საქმეს, მაგრამ ნაზღაიძის ამბავსაც ეს ჩვენ იქ არის ეგეთ ზონაში დაზარალებული 13 ოჯახი, რომლებსაც ვერ მიიღო ნაზღაურება არ დაზარალი მიიღეს აღშკარად. სხვადასხვა ეს შედეგად დაზარალებული. მაგაში ნაკლებად ვარ გარკვეული, იმიტომ რომ მაგ არის ძალიან რთული სიტუაცია, მაგრამ თქო და სახელმწიფოს უნდა გამოავლინოს ნება და დაეხმაროს შეძლების დაგვარად იმ ადამიანებს, მაგრამ იქ სერიოზულად გასარკვევია ვინ რამდენი დაზარალა. იქ ძალიან ბევრი ადამიანზეა დაბარება. ფილის მერიას ვალდებულება ბიუჯეტიდან მიმართოს საკუთარი ხარხები ამ კუთხით. არ ვიცი ხა ეგ ვალდებულება შეიძლება არ არის, მაგრამ პრინციპში სწორია თუ რააცი და გააჩნია. ოღონდ მაგ პრობლემებს სირთულე არის, თელი პრობლემის სირთულე არის დაანგარიშე. იმიტომ რომ დაიწვა რაღაცა არ არის საკუთი და ძართულია სიტყვა რა ადამიანი წერს რომ მინდა 100000 იმ შეიძლება უნდა მაგრამ რეალურად ეკუთვნის თუ არა მეორე ამბავია ხო ამიტომ ის ძალიან რთული საკითხია და არა ვარ მე თვითონ მზად მაღაზიაში სამსახად უპასუხო და იმაზე რაცაც გასაც ვამბობდი ეს ტიკი დაზარალებულების კომპენსაციაზე ის შესაძლოა ერთ-ერთი მომენტია კიდე ერთ-ერთ კალბატონს დაახლოებით იგივე შემთხვევაა რაც ბატონ ნაზღაიძის კიდე უფრო ბევრად უფრო სუბუქ შემთხვევა და ის არის ბანკში ჩადებული და საკუთრების უფლებებზე ატიკაზე მაგრამ არავინ არ აცებს რეზოლუცია საერთოდ არ არაფერს აი ესეთ სიტუაცია ესეთ ჩაგდო შესაძლოა თბილისის საკრებულო აი დახმარების ტიკი დაზარალებულთა დახმარების წესში იმგვარი ცვლილებები შეტანისა, რომელიც სხვა დაზარალებულებსაც მოიცავდა. და ეგრეთ წოდებული მოსველების ხორა, რომელიც სამინისტროს დაგამოდებულია, თქვენ ამბობდი გაქვთ, ეს იქნება ბრიტო პრეზიდენტის მხრიდან, ეს იქნება საჩვენო საკონსტიტუციოში, ასევე საუბარია ეროვნულ საქმეთა დაკავშირებით, როგორი იქნება? ჩვენი რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მომდევანი თამარ გურძეა მიმართა უკვე პრეზიდენტს ჩვენი პარტიის სახელითაც და თხოვა რომ მე თუ დაადო სამკანონ პროექტს, ფიქრობ რომ ამბილად ესე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ რაც მიიღეს, ეს პრაქტიკულად არის უკანონო მოსვენების დაკანონება რეალურად. მე არაფერი არავითარი საზოგადოებრივი პოტენციალის მექანიზმი ჩადებული არ არის. ეხლა სულ დაგემარებული უწება რას გააკეთებს. საზოგადოებრივი კონტროლი სწორედ ეს იყო დივერსიფიცირებული მოსფერა, როდესაც ეს არ არის დამოკიდებული ძალოვან სტრუქტურებზე პირდაპირი წვდომა. პირდაპირ წვდომაზე ლაბორატორიული წვდომა რა თქმა უნდა უნდა კონდეს და მოსმენის უფლება მხოლოდ მათ აქვთ. ეხლა გარდა ძალოვან სტრუქტურებისა, მე არ შემიძლია არავის მოუსმინოყო და ეხლა მინისტრს არავის მოსმენა არ შეუძლია, მაგრამ ამას ჭირდება ლეგიტიმური საფუძველი, ისეთი ლეგიტიმური საფუძველი, რომ ის დაცული იყოს ჩვენ ყველანი უკანონო მოსმენისგან და ჩვენ პირდაპირ ცხოვრებაში უკანონო ჩარევისგან. ეს კანონპროექტი ამას არ უზრუნველყოფს არანაირად. გაძნელებული უნდა იყოს, მოკლედ, ჩუმატრო, გიტვალთვალ და გადაგიღო რაღაცა, მოგის ეს უნდა იყოს გაძნელებული, ტექნიკურად გაძნელებული და სტრუქტურულად გაძნელებული და აქ პრაქტიკულად უკონტროლო ხო ჩვენ ვერანაირად ვერ გავიგებთ ის როდის მოგვისმენთ. რაც ისედაც კეთდება ვიცი და ეს ხო არსებობს საზოგადოებაში ეს არ თუ საფუძვლო გაცდა და ეს ხო ჩვენ ერთხელ გავდით მომსწრე რაღაცა პეატ ცხურებს ამსახველი კადრების გამოყენებისა საერთოდ საჯარო სივრცეში და
Карабасея дезу ахметили იყოს და ძალოა სტრუქტურებს არ შეეძლო დავით манипуლირება და ხელისუფლებას არ შეეძლო დავით манипуლირება ამის ახსაკვეთად მიდოდა ეს კანონი ჩვენ რომ რაღაც ზედ ისე მოხდეს როგორც ცივილიზებული ქვეყანა და უბრალოსობაში ხა ჩვენ რომ რა თქმა უნდა ეს არ გაიზიარა უბრალოდ ხა ცენტრი პერიოდში ხომ მეტესად ასე ხდება, მაგრამ ამას აქვს მნიშვნელობა იგივე საერთაშორისო დონეზეც ვაპროტესტებ რაღაცას. ამასაც აქვს მნიშვნელობა კაიარო, უნდა ყველა საფეხური, ყველაფერი წადო, რაც საფრთხეებრივად შესაძლებელია, თუ არ გამოდის, მერე მიმართავ უკვე განსტრუქტურებს, თუ შესაძლებელია, ჩვენ მიმართავთ ასევე მოხდება ალბათ საკონსტიტუციო სამართლოსთან მიმართოთ მოხდება, თუ საჭირო გახდა უბრალოდ სტრასბურგში ძალებას და რა ვიცი, ბევრი რამ. ყოველ შემთხვევაში ყველაფერი განეთება იმისთვის, რომ როგორმე ეს კანონი არ ამოკვეთეს. ჩვენ ვფიქრობთ და მაგას გვაქვს ჩვენი მოსაზრება ასევე ოფიციალურად გამოთქვით პარტიებად, ჩვენ ვფიქრობთ რა თქმა უნდა უნდა დარჩეს პრეზიდენტის არჩევის წესიც პირდაპირი არჩევა, მაგრამ გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია არსებული პოლიტიკური კონტექსტი გათვალისწინებით, რომ პრეზიდენტს შეუნარჩუნდეს ეს უფლებამოსილებები, რაც აქვს, კერძოდ პრეზიდენტის სახელმწიფო ფუნქციებიც აქვს. დღევანდელი ჩვენი კონსტიტუციით პრეზიდენტი არ არის კლად ასე ვთქვა უფლება, ხა ის თქონდა არ არის მთავრობის მეთაური და პოლიტიკური ლიდერი ამ გაგებით, მაგრამ მას სამართლების დანიშნაში აქვს რაღაც ვარეგულირებელი კომისიის და წევრების დანიშნაში აქვს თავისი კანდიდატების წარმოქმნების საშუალება და კიდე ბევრი რამ შეუძლია. ასე რომ ეს არსებულ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ყავთ პრაქტიკულად ერთპარტიული მმართველობა ყველა კულში, გარკვეული ბალანსის სახით პრეზიდენტის ფიგურა არის ერთ-ერთი დამბალანსებელი. აი ამ რეალობის რა რეალობა ჩვენ გვაქვს დღეს და ამ შემთხვევაში ვთვლით აუცილებელი წესი შეუნარჩუნდეს. ჩვენთვის მთავარი არის, როდესაც საპარლამენტო რესპუბლიკას ვლაპარაკობ საპრეზიდენტოზე, ამ დროს ჩვენ და საპარლამენტო რესპუბლიკას, როდესაც რესპუბლიკელები ხარს უჭერთ, ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ეს უნდა უზრუნველყოფდეს მეტ დანაწილების ძალაუფლების დანაწილების პრინციპს და საპარლამენტო რესპუბლიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლია ადგილობრივი თვითმმართველობა, ძლიერი ადგილობრივი თვითმმართველობა. ანუ ყველაფერს პარლამენტი და მთავრობა კი საზღვრავს, ძალიან დიდია უფლებამოსილებები ადგილობრივი თვითმმართველობის, რომელიც გარკვეულად დამბალანსებლები გამოდიან ცენტრალური ხელისუფლების წინა. დიდ წილ უფლებამოსილებები მათ აქვს წარმოებული. ჩვენის არ აქვს, ჩვენ გვაქვს ცენტრალიზებული სრულიად ხელისუფლება. არა, ეს როგორ რაღაცაა, ეს საპარლამენტო რესპუბლიკას თუ ავიღებ და მმართველობას თუ ავიღებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტის არჩევა პირი არ პრეზიდენტს არ აქვს პოლიტიკური ძალაუფლება და ეს არ არის, ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი და არა ყველაზე მთავარი. არსებულ ვითარებაში ჩვენ თუ პრეზიდენტს ეხა რასაც ვეფერება იმასაც ჩამოართვევ, პრაქტიკულად ვიღებთ ერთპარტიული რეჟიმს ქვეყანაში. და შეიძლება დასწრეს კითხვის ნიშნის ჩვენ რა საერთოდ ჩვენ დავთვალე ისეთები. არა, რაღაცა უნდა იყოს, რაც გიჭირდება, მათ მოუნდა ყველა საპარლამენტო რესპუბლიკაში პრეზიდენტის ინსტიტუტი არის უბრალოდ გარკვეული უფლებამოსილებები და ზოგადად მეტი უფლებამოსილება აქვს, ზოგადად ნაკლებად აქვს, საერთოდ რო არ იყოს ეგეთი არ არის. მაშინ მეფე უნდა იყოს, მონარქია, რაც მოხდება ჩვენ არ ვართ.